ირანელი მომღერალი, რომლის დაწერილი სიმღერა 22 წლის მახსა ამინის გარდაცვალების შემდეგ დაწყებული ფართო მასშტაბიანი საპროტესტო აქციების ჰიმნად იქცა დაკავებულია. შერვინ ჰაჯიპურს სისტემის წინააღმდეგ პროპაგანდის წარმოებასა და პროტესტის წახალისებაში ედებოდა ბრალი. მას 3 წლითა და 8 თვით პატიმრობა მიუსაჯეს. გავრცელებული ინფორმაციით, პატიმრობასთან ერთად შერვინ ჰაჯიპურს ახალი სიმღერის დაწერაც დაევალა. ამჯერად ამერიკის შეერთებული შტატების მიერ ჩადენილი დანაშაულების შესახებ. სასამართლოს გადაწყვეტილების გამოცხადებამდე სულ რაღაც ერთი თვით ადრე შერვინ ჰაჯიპურმა მორიგი საპროტესტო ხასიათის სიმღერა გაავრცელა, რომლის ტექსტშიც იგი ამბობს, რომ არასოდეს დატოვებს ირანს. საპროტესტო სიმღერა ბარაიეკი იმის შესახებ ყვება, თუ რის გამო გამოვიდნენ ახალგაზრდა ირანელები ქუჩაში. მას შემდეგ, რაც მახსა ამინის ზნეობის პოლიციის პატიმრობაში გარდაიცვალა. ახალგაზრდული პროტესტი მალე ირანის თეოკრატიული მართველობის დამხობის მოწოდებებში გადაიზარდა, რასაც საბოლოოდ 500-ზე მეტი ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა, 22000-ზე მეტი კი დააკავეს. აქტივისტების, მწერლების და ხელოვანების დევნა არც აქციების ჩახშობის შემდეგ შეწყვეტილა. საპროტესტო ჰიმნის ავტორ შერვინ ჰაჯიპურთან და ნობელის მშვიდობის პრემიის ლაურეატ ნარგეს მოჰამადთან ერთად ბევრი მათგანი ჯერ კიდევ ზნეობის პოლიციის სამიჯრია. სიმღერისთვის გრემი ჰაჯიპურს ამერიკის შეერთებული შტატების პირველმა ლედიმ ჯილ ბაიდენმა გადასცა. ცერემონიის დროს მან აღნიშნა, რომ სიმღერა ძლიერი და პოეტური მოწოდებაა თავისუფლებისა და ქალთა უფლებების დაცვისგან და მიუხედავად იმისა, რომ შერვინი დააკავეს, ამ სიმღერის მეშვეობით მთელ მსოფლიოში ისმის ქალი, სიცოცხლე, თავისუფლება.